ევრონიუზზე გუდაურის ტურისტული პოტენციალის შესახებ სიუჟეტი მომზადდა საათნახევრიან რეპორტაჟის შესახებ რამდენიმე წუთში. არდგენი 2018 თბილისის ტური თბილისის ეთნოგრაფიულ მუზეუმში 8-დან 15 ივლისის ჩათვლით გაიმართება დეტალები ნარატივით. ბათუმში უახლოეს მომავალში ქვევრის ფორმის ღვინის მუზეუმი აშენდება პროექტის ღირებულებებზე დღევანდელ გადაცემაში ვსაუბრობთ. სამშაბათია დღეს 29 მაისი აქტიური სამუშაო და შედეგიანი დღის განმავლობაში მნიშვნელოვანი უნდა გავითვალისწინოთ დილიდან ცხადია. ნახოთ სამშაბათის სტუმრების ჩამონათვალი და დავიწყოთ ამბის თხრობა დილამ მშვიდობის. მორიგი გადაცემა და სტუმრები ნარატივით. ლია კონცელიძე, მეღვინე, ლიკა ბოჭორიშვილი, ახალგაზრდა მეღვინე, ასევე თამარ რაზმაძე, ლიტერატურის მფლობელი და დირექტორი. ეს ქალების ნარატივია. ვანცალ ახიძესთან ერთად. კიცად მჯერა მეტი ქალი სამშვიდობო პროცესში ნიშნავს მეტ მშვიდობას მსოფლიოში, მეტი ქალი პოლიტიკაში, ეფექტიან პოლიტიკას, მეტი ქალი ეკონომიკაში, მეტ განვითარებას და მზადვარ ეს თეზისი გავიმეოროთ ცხოვრების და საქმიანობის ყველა სფეროში. ამ სიტყვებით შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში საქართველოს სახელმწიფო მინისტრმა ქეთევან ციხელაშვილმა ისრაელში ლიდერ ქალთა საერთაშორისო კონფერენციის მონაწილეებს მიმართა. ქეთევან ციხელაშვილმა საერთაშორისო კონფერენციის მონაწილეებს ქალების ჩართულობის სტატისტიკა გააცნო საზოგადოებრივ პოლიტიკურ და ეკონომიკურ ცხოვრებაში. მან ასევე ყურადღება გაამახვილა ქალების განსაკუთრებულ როლზე მშვიდობის, მშენებლობის და კონფლიქტების მოგვარების პროცესში. ქალთა საერთაშორისო კონფერენცია, რომელსაც 60-ზე მეტი ლიდერი ქალი მთელი მსოფლიოდან ესწრება, ისრაელის საერთაშორისო განვითარების თანამშრომლობის ორგანიზაციის მაშავის ორგანიზებით 28-30 მაისს ისრაელის ქალაქებში ჰაიფასა და იერუსალიმში ტარდება. საამაყო ინფორმაცია ევრონიუზზე გუდაურის ტურისტული პოტენციალის შესახებ სიუჟეტი მომზადდა საათნახევრიან რეპორტაჟში განსაკუთრებული ყურადღება ეთმობა მაღალი ხარისხის თოვლის საფარს და სამთო-სათხილამურო ინფრასტრუქტურას. გუდაურში ევრონიუზის ჟურნალისტმა თხილამურით ისრიალა და ექსტრემალური შესაძლებლობები პარაგლაიდერითაც გამოსცადა. გუდაურის შესახებ რეპორტაჟი ევრონიუზზე საქართველოს შესახებ სარეკლამო კამპანიის ნაწილია, რომელიც ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის დაკვეთით მომზადდა. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელის გიორგი ჩოგოვაძის განცხადებით, გუდაურში მომხდარი ინციდენტის შემდეგ ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მიერ დაგეგმილი ანტიკრიზისული ღონისძიებებიდან ერთ-ერთი სწორედ ევრონიუზზე გუდაურის შესახებ რეპორტაჟის მომზადება, რომლის მიზანია საერთაშორისო ბაზარზე კურორტის იმიჯის ამაღლება და ეს ნამდვილად წინ მიიწევს ნებისმიერი ნაბიჯით არაერთგზის გამოგჩენია. სხვათა შორის, ქალების ნარატივში გაგვიხილავს და არაერთგზის დაუთმობთ კიდევ დროს ცხადია. ამასობაში არდგენი 2018 თბილისის ტური თბილისის ეთნოგრაფიულ მუზეუმში 8-დან 15 ივლისის ჩათვლით გაიმართება წელს ფესტივალი. მაყურებელს სხვადასხვა სახის სიახლეებს თავაზობს ერთი კვირის მანძილზე დღის განმავლობაში. ეთნოგრაფიულ მუზეუმში წარმოდგენილი იქნება ქართული ტრადიციული რეწვის გამოფენები, წარმოდგენილი იქნება ასევე ქართული სამზარეულო და სხვადასხვა ტიპის კრეატიული სივრცეები. 8 ივლისს ფესტივალს ნინო ქათამაძე და ინსაიტი გახსნის, 15 ივლისს კი 33-ა დახურავს. ბათუმში უახლოეს მომავალში ქვევრის ფორმის ღვინის მუზეუმი აშენდება პროექტ სამშენებლო დეველოპერული კომპანია მეტრო ახორციელებს. კომპანიის წარმომადგენელი ზურაბ შავაძე განმარტავს, რომ ბათუმში ღვინის მუზეუმის მშენებლობის ლოკაციად ახალი ბულვარის ტერიტორია განიხილება. ამ ეტაპზე დასახელებულ ტერიტორიაზე მიმდინარეობს კომპლექსური ობიექტების მშენებლობა, რომელსაც კომპანია მეტრო ახორციელებს. ეს და კიდევ სხვა მრავალი ობიექტი არის შეთავაზების ეტაპზე, რომელიც სამომავლოდ განხორციელდება კიდეც. პროექტის ესკიზური ვარიანტი ბათუმის მერიაში უკვე წარდგენილია და ის ჯერჯერობით განხილვის პროცესშია, აცხადებს შავაძე. მისივე ინფორმაციით, ქვევრის ფორმის შენობას მხოლოდ მუზეუმის დანიშნულება არ ექნება, მასში ასევე განთავსებული იქნება რესტორანი და ქართული ღვინის სადეგუსტაციო კუთხემარანი, ნამდვილად მონახულებადი ადგილი იქნება დამეთანხმებით ალბათ. და თელავის ისტორიულ მუზეუმში საკანალიზაციო სისტემა წყობრიდან გამოვიდა, რის გამოც რამდენიმე ექსპონატი დაზიანდა. მუზეუმის დირექტორის გურამ ურჩუხიშვილის განცხადებით, მილიდან გამოჟონილმა წყალმა მცირედი დააზიანა 4 ნამუშევარი, ისი ათწლიანაც უკვე მოხდა და სასიხარულოა. საკანალიზაციო მილი წყობრიდან გამოვიდა, გამტარიანობა ვერ მოხდა და წყალი შენობაში გადმოვიდა. საბედნიეროდ დროულად იქნა ზომები მიღებული, მცირედი დაზიანდა 4 ნახატი, როგორც უკვე აღნიშნეთ, თუმცა მათგან არც ერთი არ იყო მუზეუმში დაცული შედევრებიდან. დაზიანებული ნახატები უკვე აღდგენილია, ასევე შეკეთებულია საკანალიზაციო სისტემაც, განაცხადა გურამ ურჩუხიშვილმა. ეივონი მისი ერთ-ერთი ბრენდის მარკის სახელით სოციალურ ვიდეო რგოლს ავრცელებს. გზავნილით Transform Georgia კომპანიის თანამშრომლებმა ქართულ ქალებს თანადგომა გამოუცხადეს. ვიდეო რგოლში ეივონის თანამშრომლები ქართულ ქალებს მამოტივირებელ მესიჯებს უგზავნიან და ეს მოტივაცია მოყვება ცხადია ქალების ნარატივის არეალშიც. დედაშვილის ბიზნესი და გამოწვევა, რომელსაც წარმატებით ვართმევთ თავს სამომავლო გეგმები და არსებული შედეგი რამდენიმე წამში ღვინის ბიზნესს უთმობთ ყურადღებას. დაგველოდეთ.
თამარ კვესიტაძე სამხრეთ კავკასიის მასშტაბით ერთადერთი ხელოვანია, რომელიც Google-ის ახალი და უზარმაზარი ვირტუალური საგამოფენო პროექტის მსოფლიო თანამედროვე ხელოვნების მონაწილე გახდა. ქართველი არტისტის ვირტუალური გამოფენა Google-მა საკუთარ პლატფორმაზე ატვირთა სახელით თამარ კვესიტაძე, ანუ უსაზღრო გრძნობების ტრიუმფი. დაიბადა 1968 წელს თბილისში. 1985-90 წლებში სწავლობდა თბილისის ტექნიკური უნივერსიტეტის არქიტექტურის ფაკულტეტზე. თამარ კვესიტაძე ახალი ქართველი სკულპტორია. ამ სიტყვის თანამედროვე გაგებით ის დამოუკიდებელი ხელოვანია, რომელიც საკუთარ სამყაროს დიდი შრომის ფასად ქმნის. მისი წარმატების მიზეზი უკომპრომისო, ძლიერი, შემოქმედებითი და ადამიანური გადაწყვეტილებებია. შინაგანი დისკომფორტის გამო თოჯინების კეთება 90-იანი წლების თბილისში დაიწყო. 1996 წელს ამერიკაში წავიდა, სადაც მისი ნამუშევრებით დილერები და გალერეები დაინტერესდნენ. მან ზუსტად დაინახა საკოლექციო უნიკალური თოჯინების ბიზნესი თავისი იერარქიებით და დახვეწილ დასავლურ ტექნოლოგიებს მაღალმხატვრული ინდივიდუალური შემოქმედებითი ხერხები დაუპირისპირა. 2000 წელს პაატას ანაიასთან ერთად თამარა სტუდიო დააარსა. სახელოსნო, რომელიც ქმნის და მართავს მის ნამუშევრებს, თანამშრომლობს სხვადასხვა საგამოფენო სივრცეებთან და დიდ კომპანიებთან, რომლებიც მისი ნამუშევრების ლიმიტირებულ სერიებს უშვებენ. 2007 წელს კი ვენეციის 52 ბიენალეზე თამარ კვესიტაძე საქართველოს სახელით წარდგა. დახვეწილი გამართული მექანიზმებით თავისი მოძრავი სკულპტურები გამოფინა. სწორედ ამ დროს დაიწყო მისმა სიმბოლურმა ქალმა და მამაკაცმა ცხოვრებისეული ციკლი. მისი მცირე ზომის ვერსია იტალიაში გაიყიდა. ამას მოყვა გამოფენა ლონდონში და დღეს უკვე ალი და ნინოთ მონათლული 9 მეტრიანი ქანდაკება ღია ცის ქვეშ ბათუმში დგას. თამარი თავად განაგებს საკუთარ წარმატებას. ის საერთაშორისო დონის ხელოვანია. მისი ნამუშევრების ძირითადი ნაწილი კი საქართველოს საზღვრებს გარეთაა. კვესიტაძის ნამუშევრები სოთბის აუქციონზე გაიყიდა. როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებში, ისე ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში, მან არაერთი წარმატებული გამოფენი დაამახსოვრა თავი დამთვალიერებელს. სოფელ-შუალარში ორბელიანების უძველესავე ნახე ტერიტორიაზე მნიშვნელოვანი საქმე კეთდება რქაწითელი, თაყვერი, კაბერნე, საფერავი და ვარდისფერი რქაწითელი. შეემატა თუ არა ჩამონათვალს ჯიშები და როგორ მიდის ღვინის ბიზნესი დედაშვილის ნაყოფიერ საქმიანობაში. მეღვინე ლიკა კონცელიძე და ლიკა ბოჭორიშვილი ნარატივით. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის პირველ რიგში, იმ არაჩვეულებრივი საქმიანობისთვის, რომელსაც ეწევით, იმ უამრავი დასაქმებული ადამიანისთვის, რომელსაც ყოველწლიურად ასაქმებთ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და თანაბარი ბიზნეს გამოცდილებისთვის დედაშვილის საქმიანობაში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. როდის გადაწყვიტეთ ერთობლივი ბიზნესი? ჯერ თქვენ გითხავთ, ქალბატონო ლია. როდის გადაწყდა, რომ ერთად უნდა გეკეთებინეთ? მე ვიცი, რომ ძალიან დიდი ხანია უკვე ღვინის ბიზნესით ხართ დაკავებული, დაახლოებით 2000 წლიდან. დიახ, 2000 წელში შევიძინეთ ვენახები. მარნეულში, სოფელ-შუალარში. დიახ. 14 გექტრამდე გვაქვს რქაწითელი. საფერავი და ვარდისფერი რქაწითელი, კაბერნე სავინიანი. ვარდისფერი რქაწითელი გადაჯიშების პირას იყო და ჩვენ ახლა გავაშენეთ ახალი ვენახები. გადავარჩინეთ და აღმოვაჩინეთ კიდევ ერთხელ. ძალიან მნიშვნელოვანია და პოპულარობითაც სარგებლობს, როგორც ვიცი. მე ვიცი, რომ ძალიან ბევრ საერთაშორისო გამოფენაში იღებთ მონაწილეობას. დიახ. ეს არის მნიშვნელოვანი. ლიკუნა როგორ ახერხებს ბიზნესის და სკოლაში სწავლის შეთავსებას? აი ეს მაინტერესებს ძალიან, იმიტომ რომ როგორც ვიცი, დედასთან ერთად აქტიურად ხარ ნამდვილად ბიზნესში ჩართული და თანაბრად ინაწილებთ საქმიანობას. ამასობაში სწავლობთ სკოლაშიც და ხართ ასევე სამეცნიერო პროექტებშიც ჩართული თქვენი სკოლის ფარგლებში. დიახ, მე ვსწავლობ შოთა რუსთაველის სახელობის სკოლა ლიცეუმში, რუსთავში. დიდი მადლობას ვუხდი ჩემ მასწავლებლებს, რადგან ისინი ხელს მიწყობენ ყველაფერში და ვასწრებ ბიზნესის კეთებასაც და სწავლასაც, რა თქმა უნდა. ეს არის შრომატევადი ალბათ, ლიკუნა, ხო? რა თქმა უნდა, მაგრამ სკოლაში არის ის პირობები, რომ მიწყობენ ხელს, ასე ვთქვათ. და პლუს ამას ხართ ასევე სამეცნიერო პროექტებშიც ჩართული. სკოლა ამითაც გამოირჩევა. რა გადაწყვეტილება მიიღეთ, ვინ იქნებით სამომავლოდ, მეღვინე თუ მეცნიერ მუშაკი? მეღვინეობა უფრო მიზიდავს, ვიდრე მეცნიერება და ამიტომ მეღვინეობას. ლიკუნა, მე მინდა გკითხო, არქეოლოგიური სამუშაოები გრძელდება, როგორც ვიცი, 8000 წლოვანი ისტორიის მიხედვით, სწორედ, ჩვენ არაერთგზის გვიამაყია ამ ფაქტით, არ მხოლოდ ქალების ნარატივში. ცხადია, გრძელდება თუ არა აქტიური სამუშაოები ამ მიმართულებით თქვენ სოფელთან ახლოს? დიახ, კილომეტრი ნახევარში მდებარეობს ექსპედიციები, ტარდება.
კანადელები ატარებენ და აღმოჩნდა ძველი ყურძნის წივწები, რაც ადასტურებს, რომ ქვემო ქართლის რაიონი, კერძოდ კი ჩვენი მარნეულის რაიონი, ითვლება ღვინის სამშობლოდ. ეხლაც გრძელდება ექსპედიციები და ველოდებით ახალ კიდევ ახალ აღმოჩენებს ველოდებით და კიდევ ახალ სიამაყეს ცხადია და მე დავიტოვებ პირობას რომ მობრძანდებით და ვისაუბროთ ქალების ნარატივის სერიალში სწორედ ახალ აღმოჩენებზე. ლია, იცით რა მაინტერესებს? ძალიან საინტერესოა ეს ჯიშები, რომელიც ჩამონათვალით უკვე ვთქვით, შესაძლებელია თუ არა კიდევ დაემატოს ჯიშები თქვენ საქმიანობას და რამდენად შრომატევადია სწორედ ეს მიმართულება. ვიცით რომ წელიწადში დაახლოებით 100 ადამიანს ასაქმებთ და მათი კონტროლიც ძალიან რთულია. ფიქრობთ ახალი ჯიშების დამატებაზე? აი, ძირითადად ვარდისფერი რქაწითელის გაშენება ძალიან გვინდა, იმიტომ რომ ძალიან პოპულარული გახდა ეს ჯიში და ეს ღვინო, ძალიან მოსწონთ ძირითადად ქალბატონებს. ხო, ამბობენ რომ ქალის ღვინოა და ქალის არომატი აქვს კი ბატონო. ნამდვილად ისეთი კარგი ბუკეტი აქვს. მე ქვემო ქართლი არის დიდარი და ის გემოვნებით ის ბუკეტი რომელიც ღვინოს აქვს ეს ჭირდება ყველაფერი მოიძებნება ქვემო ქართლის ვენახებში და მე დარწმუნებული ვარ რომ კიდევ აღმოჩნდება აი სიმდიდრე კიდევ უფრო გამდიდრდება და კიდევ გავხდებით სამაგალითოები ამ მიმართულებითაც საერთაშორისო გამოფენებზე მინდა გკითხოთ ლიკუნა იღებთ მონაწილეობას ალბათ დედასთან ერთად მიემგზავრებით კიდეც როგორი გამოხმაურება აქვთ უცხოეთში და როგორ ხვდებიან სწორედ თქვენ ღვინოს როგორ ხვდებიან ძალიან უკვირთ პირველ რიგში რომ ჩემი უკვირთ რადგან ბავშვი ვარ და ამ საქმეში ჩართულობა ბავშვების ხრივ ძალიან ნაკლებია. აქვე უნდა აღინიშნოს რომ ლიკუნა მე-10 კლასშია და ყველაფერს ერთად ახერხებს ბიზნესის და როგორც აღნიშნეთ უკვე სწავლის შეთავსებას. ჩვენ ასე ვთქვათ ფირმას, კომპანიას ვუკეთებ რეკლამას ამით და უცხოელებს ძალიან მოსწონთ რომ ამ საქმეში ვარ ჩართული და ერთ-ერთი პირველ რიგში უცხოეთში კარგად ხვდებიან და საქართველოში როგორ ხვდებიან ესეც საინტერესოა ქალმეღვინეებს და მით უმეტეს სკოლის მოსწავლე ქალმეღვინეს ძალიან აფასებენ პირველ რიგში ჩემ გადაწყვეტილებას და ძალიან მოსწონთ რომ ტრადიციული გზით მივდივარ და ალბათ მომავალშიც საქართველოში კაცი მეღვინეებიც ხვდებიან ამას დადებითად და უხარად ძალიან. თქვენ ასეთი პრაქტიკა და გამოცდილება არ გქონიათ რომ რაღაც წინაღობები? არავითარ შემთხვევაში არა. პირიქით ხელშეწყობაც იყო ოჯახიდან. კი ბატონო, ჯიშების ჩამონათვალი ვრცელია, როგორც უკვე აღნიშნეთ, ადამიანების დასაქმებაზეც უნდა ვისაუბროთ, რამდენად ბევრი ქალია დასაქმებული თქვენთან. ყოველწლიურად, როგორც უკვე აღნიშნეთ, ძალიან ბევრი წელია უკვე ამ საქმიანობით ხართ დაკავებული და ქალები თუ არიან დაინტერესებული უკვე ამ საქმით, როგორც ვიცი, გენდერული ბალანსი დაცულია თქვენთან კომპანიაში. კი, ნამდვილად, კი. როგორც მამაკაცები, ისევე ქალბატონები მუშაობენ ჩვენთან სეზონურად, იმიტომ რომ ვენახე სეზონური ისა ბიზნესია. კი ბატონო. 50-50-ზე. ანუ იმიტომ აღნიშნე რომ გენდერული ბალანსი თქვენთან კომპანიაში დაცულია, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან ბევრი მოზარდიც არის, რომელიც გვეხმარება. ჩვენ უწყობთ ხელს. ლიკუნა კლასელებსაც ხო არ უნდა ჩართო თქვენთან ერთად? უნდა რა თქმა უნდა. და სამომავლოდ თანამშრომლობასაც განიხილავთ უკვე. საექსპორტო ქვეყნები თუ განიხილება, ლია? აი, ეხლა უკვე გვირეკავენ უცხოელები. აი, ლიკა რადგან იცის 5 ენა, 6 ენა იცის ლიკამ, კი ბატონო, ჩამონათვალი ვრცელია და შეემატება კიდე ეს ცალკე განსახილველი საკითხია. ლინგვისტიკაზეც თუ აპირებთ გაგრძელებას მიმართულება მნიშვნელოვანია. ეხლა მთაწმინდაზე ისი თქვენ ჩატარდა ღვინის ფესტივალი. მონაწილეობა მიიღეს ძალიან ბევრმა კომპანიამ, ასევე ჩვენ, მცირე საოჯახო მარნები. იყო ძალიან ბევრი ტურისტი სხვადასხვა ქვეყნებიდან, ირანიდან. დაინტერესება ძალიან დიდი იყო. გამოხმაურებაც იყო ძალიან დიდი. თქვენ მაინც რომელ ქვეყანას განიხილავთ საექსპორტო ქვეყნად პირველ რიგში? ვისთან გაქვთ ყველაზე მეტი მოლაპარაკება? ეხლა ასე თქმა, რა თქმა უნდა, არ შეიძლება. ჯერ არის ჩამოყალიბებული და როგორც კი გექნებათ ამ უმწურავი ინფორმაცია, ექსკლუზიურად გვაწვდით ჩვენ. აუცილებლად. ამაზე შევთანხმდით. ლიკუნას არჩევანი უკვე გასაგებია, სამომავლო გეგმებსაც აუცილებლად მოვიკითხავთ, იმ ახალ ჯიშებსაც, რომელზეც ჩამოყალიბდით და ექსპედიციების მიხედვით საამაყო ინფორმაციაზეც ჩამოყალიბდით, რომ აუცილებლად განვიხილავთ ქალების ნარატივის სერიალში და სამომავლო გეგმები სწორედ ამას უკავშირდება. ალბათ ექსპორტს, რომელსაც ასევე მოვიკითხავთ ჩვენ. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის.
მადლობა თქვენ. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ლიკა ასეთ მაგალითს აძლევს უამრავ ახალგაზრდას, რომელიც სწავლობს სკოლაში, სამეცნიერო პროექტებში ჩართული და პლუს ამას ძალიან მნიშვნელოვან ბიზნეს საწარმოებს და საომნოლო გეგმებით სამმართველობით აქვს დიდი. ლინგვისტიკასაც აუცილებლად მოვიკითხა. უღმესი მადლობა მობრძანებისთვის. ლია კონცელიძე მეღვინე და ლიკა ბოჭორიშვილი ახალგაზრდა მეღვინე სტუმრობდნენ გადაცემას ქალების ნარატივი. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით და მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად დაგველოდეთ. რეკლამის შემდეგ უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით. რეფერენდუმის წინასწარი შედეგებით ირლანდიელებმა აბორტის ლეგალიზებას მხარი დაუჭირეს. ამ დრომდე ქვეყანაში აბორტი მხოლოდ იმ შემთხვევაში იყო ლეგალური, თუ ორსულობა დედის სიცოცხლის შეუქმნიდა საფრთხეს. საბოლოო შედეგები რამდენიმე საათში გამოცხადება, თუმცა ქვეყნის პრემიერმა, რომელიც აბორტზე აკრძალვის მოხსნის მომხრე იყო, მომხდარს უკვე უწოდა ჩუმი რევოლუცია. ხალხმა საკუთარი აზრი გამოთქვა, მოქალაქეებმა თქვეს, რომ მათ სჭირდება თანამედროვე კონსტიტუცია, თანამედროვე სახელმწიფოში, განაცხადა ლეო ვარადრაგმა. ასევე ეგზიტ პოლების მიხედვით აბორტის ლეგალიზებას მხარი ამორჩეველთა 66%-მა დაუჭირა. ამასობაში დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი ტერეზა მეი საპროტესტო აქციებისგან თავის ასარიდებლად ამერიკის პრეზიდენტს ივლისში დაგეგმილი ვიზიტის დროს შეხვედრას ქალაქგარეთ მდებარე რეზიდენციაში სთავაზობს. გამოცემის ცნობით დეტალურ გეგმას თეთრ სახლს ამერიკის შეერთებულ შტატებში დიდი ბრიტანეთის ელჩი კიმ დაროში გააცნობს. ჩეკერის რეზიდენცია ლონდონიდან ჩრდილო-დასავლეთით 60 კილომეტრის დაშორებით მდებარეობს, აქვე აღნიშნავდა ის 1921 წლიდან პრემიერ-მინისტრის ქალაქგარე რეზიდენციად ითვლება. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს ასევე უინძორის სასახლეში მიიპატიჟებენ დედოფალ ელიზაბეთ მეორესთან შესახვედრად. ტრამპის ივლისში დაგეგმილ ვიზიტს ბრიტანელ პოლიტიკოსთა და მოქალაქეთა ნაწილი ეწინააღმდეგება. ვნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები და ამომწურავ ინფორმაციას ცხადია მოგაწვით. ბუკერის პრემია პოლონელმა მწერალმა ოლგა ტოკარჩუკმა მიიღო პრესტიჟული ლიტერატურული ჯილდო მას რომანისთვის Flights გადაეცა. ტოკარჩუკი პირველი პოლონელი მწერალია, რომელსაც ბუკერის პრემია გადაეცა. მისი რომანი Flights 2017 წელს გამოიცა. ნაწარმოები ნოველებისა და მოგზაურობის დროს გაკეთებული ჩანაწერების გაერთიანება გახლავთ. გასულ წელს ბუკერის პრემია ამერიკელმა მწერალმა ჯორჯ სანდერსმა მიიღო. ბუკერის პრემია ასევე ინგლისური ლიტერატურის ყველაზე პრესტიჟული ჯილდოა, ვიცით, ის ენიჭება ავტორს, რომელიც თანამეგობრობის ქვეყნების ან ირლანდიის რესპუბლიკის მოქალაქეა. შეგახსენებთ აქვე, რომ ბუკერის საერთაშორისო პრემიის სპეციალურმა ჟიურიმ საუკეთესო წიგნები დაასახელა, რომელთა ავტორებმა ბოლო 50 წლის განმავლობაში ეს ჯილდო მოიპოვა. დოლჩე & გაბანამ მსოფლიო ჩემპიონატთან დაკავშირებით სპეციალური კოლექცია გამოუშვა, რომელიც გოგონებისთვისაა განკუთვნილი. ახალი კოლექცია მცირე ხაზია, რომელიც ბრენდმა მოწვეულ დიზაინერთან შექმნა. მსგავსი აქცია ჩვეულებისამებრ 6-დან 10-მდე მოდელს მოიცავს, რასაც საერთო თემა ან იდეა აერთიანებს. კოლექციაში რუსული თემა ჭარბობს, ესეც აღინიშნა სტატიაში. კოკა-კოლამ პირველი ალკოჰოლური სასმელი გამოუშვა. ბრენდმა პირველი ალკოჰოლური სასმელი ლიმონის არომატით პირველად გაყიდვაში იაპონიაში ჩაუშვა. ახალი სასმელის საცალო ფასი $1.40 ცენტი გახლავთ. პროდუქტი ძირითადად ახალგაზრდებზეა გათვლილი და განსაკუთრებით სასიამოვნოა მისი არომატი ქალებისთვის, რადგან ალკოჰოლურ კოლას, ხილის და ლიმონის არომატიზატორები აქვს. ეს საპილოტო პროექტია, რომელიც მომავალში უფრო დიდ ბაზარზე გავა, აცხადებს კოკა-კოლას წარმომადგენელი. კომპანიამ 125 წლიანი ისტორიის მანძილზე ახალ პროდუქციას ისტორიული უწოდა. გაზიან სასმელში ალკოჰოლის რაოდენობა 3%-დან 8%-მდეა. სასმელი წააგავს პოპულარულ იაპონურ სასმელს ჩუჰაის, რომელსაც ხილის არომატები აქვს. კოკა-კოლას წარმომადგენლების თქმით კი ბრენდი გეგმავს ალკოჰოლური სასმელის სხვა ქვეყნებშიც წარმოებას. ვნახოთ როგორ განვითარდება ბრენდის სტრატეგია. მოტივაცია, საერთაშორისო გამოცდილება და ცოდნის რეალიზება სამშობლოში. რამდენიმე წამში მორიგი ნარატივისთვის ვართ მზად, ვემზადებით. ადა ლავლეისი მსოფლიოში პირველი პროგრამისტი ქალია. ავგუსტა ადა ბაირონი 1815 წლის 10 დეკემბერს დაიბადა. იგი პოეტ ჯორჯ ბაირონის ერთადერთი კანონიერი შვილი იყო. იმ დროისთვის, როგორც გოგონების უმრავლესობას, ჰუმანიტარულ მეცნიერებებს და საზოგადოებაში მოქცევის წესებს ასწავლიდნენ. თავდაპირველად, როდესაც ლავლეის მათემატიკის ნიჭი აღმოაჩნდა, ადას ლონდონის საუნივერსიტეტო კოლეჯის მათემატიკოს პროფესორი, სიმბოლური ლოგიკის ფუძემდებელი ოგასტეს დე მორგანი ასწავლიდა. იმის გამო, რომ ქალებისთვის უნივერსიტეტში სწავლა დაშვებული არ იყო, დე მორგანი ადას მათემატიკას წერილების მეშვეობით ასწავლიდა. 1835 წელს 19 წლის ადა 29 წლის ლორდ კინგს გაყვაცოლად. რამდენიმე წლის შემდეგ ლავლეის ჩარლზ ბებიჯის მეორე გამოგონების ანალიტიკური მანქანის შესახებ სტატიის თარგმნა სთხოვეს, რომელიც თავისი არსით პირველი მექანიკური კომპიუტერი იყო. 1853 წელს მისი სტატიის თარგმანი დაიბეჭდა მანქანასთან დაკავშირებით.
ლავლეისმა მსოფლიოში პირველი ალგორითმი შეიმუშავა. მისი ნამუშევრის მთავარი აღმოჩენა კი ნატურალური რიცხვების გამოსათვლელი პროგრამის შექმნა იყო. 1953 წელს იგი ხელახლა გამოქვეყნდა. 2009 წელს შარმან ანდერსონმა ადა ლავლეისის დღე დააწესა, რომლის ფარგლებშიც ლავლეისის და ყველა იმ ქალის მიღწევები აღინიშნება, რომლებიც ტექნოლოგიების სფეროში მუშაობდნენ. აზროვნების აკადემია მოზარდებისთვის, რომელსაც მსუყე და ნაყოფიერი სამუშაო გამოცდილების დამფუძნებელი ყავს, მამოტივირებელი ნარატივი, რომელიც 25 წლიან პროფესიულ გამოცდილებას სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციებში, საჯარო სექტორსა და კერძო ბიზნესში მუშაობას, მენეჯერულ პოზიციებზე გულისხმობს, სამშაბათის გადაცემაში გველოდება. ლიტერატურის დამფუძნებელი თამარ რაზმაძე სტუმრად გადაცემაში მოგესალმებით თამარ. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. ნამდვილად საინტერესო საკითხზე უნდა ვისაუბროთ. მე ეთერს გარეთ ვესაუბრე თამარს ძალიან მნიშვნელოვან საკითხებზე და წარმოვიდგინე მთელი დიალოგი, რამდენად მშვიდი, გაწონასწორებული, მამოტივირებელი და ცხადია დადებითი აურით სავსე იქნება. მადლობა მობრძანებისთვის კიდევ ერთხელ. ძალიან დიდი მადლობა პირიქით თქვენ ამ ძალიან საჭირო და საინტერესო გადაცემაში მოწვევისთვის. თვალს ვადევნებთ და ვთვლი რომ ძალიან კარგ საქმეს აკეთებ. უღრმესი მადლობა, ეს არის ჩემთვის პატივია ვიყო თქვენი სტუმარი. ჩემთვის პატივია რომ მობრძანდით თამარ, ლიტერატურაზე გავაგრძელოთ საუბარი, ეთერს გარეთ ვისაუბრეთ და დავინტერესდით ძალიან, მინდა რომ ყველამ გაიგოს ჩვენმა მაყურებელმა. სულ 1 წლისა კომპანია არსებობს უკვე 1 წელია და ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი ტრიალებს ამ 1 წლის პატარა კომპანიაში, ორგანიზაციაში დავარქვათ ასე და აზროვნების აკადემიაში მოზარდებისთვის ეს სახელწოდება ძალიან მომწონს. რატომ გადაწყვიტეთ ამ მიმართულების აღორძინება? ვიცით რა, მთელი ჩემი სამუშაო გამოცდილების მანძილზე შეხება მქონდა სხვადასხვა კვლევებთან, მასშტაბურ კვლევებთან, როგორიც არის მაგალითად ქვეყნის კონკურენტუნარიანობის ინდექსი, პიზას კვლევები და ასე შემდეგ. და ვიყავი ძალიან იმედ გაცრუებული იმით, რომ ჩვენ არც თუ ისე სახარბიელო მახასიათებლები ვქონდა განათლების საკითხებში, ინოვაციების საკითხებში და ასე შემდეგ. აქეთ მხარეს ვქონდა ძალიან დიდი გამოცდილება სწავლების მხრივ. მე თვითონ ვასწავლიდი თავის დროზე უნივერსიტეტში, შემდეგ ISM-ში, შემდეგ თავისუფალ უნივერსიტეტში. ნუ თქვენ იმხელა გამოცდილება გაქვთ სამუშაოს სხვადასხვა მიმართულებით, როგორც უკვე აღნიშნე, რომ ნამდვილად არ გვეყოფა ორი გადაცემა ამისთვის, მაგრამ სწორედ აი ეს მობილიზება საერთაშორისო განათლებისაც, საქართველოში მიღებული გამოცდილებისაც, აი ამ ერთ სივრცეში, რომელსაც ძალიან დიდი სიყვარულით აყალიბებთ, ეს გეტყობათ ყველა გამოხმაურებაზე და ყველა გამოხედვაზე თუნდაც. და ძალიან მადარდებდა ეს ყველაფერი და ვარ ბუნებით იდეალისტი. მჯერა რომ შეგვიძლია ეს ადგილი ვაქციოთ უკეთეს ადგილად ვიდრე არის დღეს და რა შემიძლია გავაკეთო, ამაზე ვფიქრობდი ძალიან ბევრს და მივხვდი რომ აი ეს ჩემი რესურსი და პოტენციალი შემიძლია წარმატებით მოვახმარო ბავშვებს, რომელთაც მინდა რომ დაუბრუნო შემეცნების სიხარული. მინდა რომ მათში თავად აღმოაჩინონ ის პოტენციალი, რომელიც მაქსიმალურად გაიხსნება, როდესაც ისინი დასრულები გახდებიან. დღესდღეობით გვაქვს ესეთი სიტუაცია, რომ ბავშვი, როდესაც სკოლის მერხიდან გადადის უკვე დასრულ ცხოვრებაში, ის აბსოლუტურად მოუმზადებელია სამწუხაროდ ცხოვრებისთვის. ამას ადასტურებენ სწორედ აი ეს კვლევებიც, რომელიც მე მოვიყვანე მაგალითად და ჩვენ ვცდილობთ აი ეს პერსპექტივა ვაჩვენოთ ამ ახალგაზრდებს, კრიტიკულ აზროვნებას შევაჩვიოთ, ხომ? რა თქმა უნდა, ძალიან ბევრს საუბრობენ დღეს კრიტიკულ აზროვნებაზე, რაღაც მოდური გახდა ეს მიმართულება, მაგრამ მაინც ვიტყვი, რომ ეს არ არის კრიტიკა, ეს არის ადამიანის ობიექტურად აზროვნების უნარი, ლოგიკურად აზროვნების უნარი, ინტელექტუალური ემპათიის უნარი, გამბედაობის უნარი, როდესაც ჩვენ შეგიძლია საკუთარი პოზიცია არგუმენტირებულად გაამყარო, ასე ვთქვათ და ხმამაღლა გამოთქვა, რაც ხანდახან გამბედაობას მოითხოვს. აი ეს ყველაფერი არის იმის საფუძველი, რომ ჩვენი მომავალი თაობა უკვე მომზადებული შეხვდეს აი ამ ასპარეს, რომელიც მას წინ ელოდება, იქნება ეს სწავლა, იქნება ეს სამუშაო გამოცდილება თუ რაიმე სხვა. თამარ, ფსიქოლოგიაზე არასდროს არ გიფიქრიათ, ფსიქოლოგიური იცით რა, მარკეტოლოგი ვარ, ერთ-ერთი ჩემი პროფესია გახლავთ მარკეტინგი. ერთ-ერთი. ხო, ერთ-ერთი, ხო რაღაც. მრავალთან ერთად, ჩამონათვალთან ერთად. რაც ძალიან ახლოს არის ფსიქოლოგიასთან, რა თქმა უნდა, ეს უფრო არის გამოყენებითი ფსიქოლოგია და ცოტა სხვა ტიპის, მაგრამ რაღაც შემხებლობა მაქვს ამ საკითხში. ლიტერატურაში უკვე რამდენს დაუბრუნდა შემეცნების სიხარული, მე ძალიან მომეწონა ეს ფრაზა და ამას
ყოველთვის გამოვიყენებ თქვენთან დიალოგში და არა მხოლოდ შემეცნების სიხარულ დაბრუნებული ბავშვების ჩამონათვალი და რაოდენობა 1 წლის აზროვნების აკადემიაში. იცით რა, ჯერჯერობით ვართ 30 დაახლოებით და მინდა გითხრათ, რომ ყველა ადამიანი და მათ შორის მოზარდიც ინდივიდუუმია, ხომ? ინდივიდუალურად ჭირდება გარკვეულწილად მიდგომა. ასე ზოგადად რომ გითხრათ, შედეგები არის მართლაც ძალიან კარგი. გასაოცარი, იმიტომ რომ არის სიტუაცია, როდესაც ბავშვს საერთოდ არ უყვარდა ვთქვათ წიგნები და შეუყვარდა კითხვა. შეიცვალა ვთქვათ პიროვნულად, კითხვების დასმა ისწავლა, ხომ? აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ხშირად გვეზარება აი ამ რატომზე პასუხების გაცემა, იმიტომ რომ ჩვენც დაკავებულები ვართ და 1000 საზრუნავი გვაქვს, მაგრამ სინამდვილეში აი ამ შემეცნების სიხარულის გასაღები, ხომ, ამ რატომშია და იმაში კიდევ რომ ბევრი კითხვა პასუხგაუცემელია, ხო? აი ეს ძიების პროცესი არის ძალიან საინტერესო და აი ამისი მადა რომ გაუჩნდათ ბავშვებს, ხო? ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ აქედან უკვე ერთი ნაბიჯია გახდა შემოქმედი. მოახდინა საკუთარი თავის რეალიზაცია, სულ ერთი ეს რაში იქნება, ხო? საქმეში იქნება, სწავლაში იქნება თუ რაიმე სხვაში, მაგრამ აი ეს მნიშვნელოვანი, თქვათ, მონაპოვარი ბავშვისთვის ძალიან დაეხმარება მას, რომ შემდგომში უკვე მაქსიმალურად მიაღწიოს იმ წარმატება იქნება თუ საკუთარი თავის ძიება. ამას მნიშვნელობა არ აქვს. თამარ, პედაგოგების ჩამონათვალიც ვრცელია და ასევე მსუყი გამოცდილების მქონე პედაგოგები გყავს როგორც. ძალიან ამაყი ვარ, რომ მყავს გუნდი, რომელიც არაფრით ჩამოუვარდება იმ სტანდარტებს, რომელსაც მე ჩემ თავს უწესებ და ჩემს დაწესებულებას ვუწესებ. მყავს ძალიან საინტერესო ადამიანები, დიდი გამოცდილებით, მაგალითად მწერალი მაკალ დოკონენი, რომელიც ძალიან ბევრი წელია უკვე დაკავებულია წიგნიერების პოპულარიზაციით საქართველოში, აკეთებს არაჩვეულებრივ საქმეს ამ მიმართულებით, გახლავთ ძალიან ბევრი გარდამხატვრული ნაწარმოებებისა. მსმენია მის შესახებ ცხადია? კი, ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი სტატიების ავტორი მყავს ხელოვნებათმცოდნე სოფიო გოზალიშვილი, რომელიც არის არაჩვეულებრივი პედაგოგი, მაიკ მარტლი, რომელიც ამერიკელი გახლავთ, 4 წელია საქართველოში ცხოვრობს და მუშაობს, გახლავთ მაგისტრის ხარისხის მფლობელი, ამჟამად მეორე ხარისხს აკეთებს მონაცემთა მეცნიერებაში, data science, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელი ეპოქალურ ჭრილში, ასე ვთქვათ, დღევანდელი გამოწვევების ფონზე. მყავს ფიზიკოსი გოგა ნოზაძე, რომელიც ლოგიკის პედაგოგია, ეს არის ახალგაზრდა, სულ რაღაც 23 წლის, მაგრამ აქვს ძალიან დიდი გამოცდილება უკვე ბავშვებთან ურთიერთობის ჩემამდე და ბავშვებს უყვართ განსაკუთრებით. კი, მოკლედ ვართ ესეთი ძალიან ენთუზიასტი გუნდი, რომელსაც გვიყვარს ბავშვებთან ურთიერთობა, რაც თავია ვარ მე. ანუ მე მიმყავს, ასე ვთქვათ, ეს კურსი. მე თამარს ვეუბნებოდი ეთერს გარეთ, რომ იქნებ დიდებისთვისაც როგორმე მოვახერხოთ და კურსები ჩამოვაყალიბოთ და თამარ მამითხრა, რომ არაერთ გზის მქონია ესეთ შემოთავაზება, მაგრამ ამ ეტაპზე ამას არ ვფიქრობო. ასეა? თუ სამომავლოდ შეგვიძლია მაინც რომ განვიხილოთ? არა, ამ ეტაპზე, როგორ გითხრათ, საშუალოვადიან გეგმებში ეს ნამდვილად არ შედის. ყოველთვის დაგეგმილია არ მაქვს ნამდვილად, იმიტომ რომ მე ვთვლი, რომ აი ეს თინეიჯერებისა და თინეიჯერობის წინა ასაკი, ვთქვათ, იმდენად საინტერესოა და იმდენად საჭიროა მათთვის აი ამ ყოველფრის მიცემა, რომ მინდა რომ ფოკუსირებული ვიყო აი ზუსტად ამ სეგმენტზე და იმდენად გიყვარს თქვენი ეს საქმიანობა, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ვრცელი გამოცდილება გაქვთ სამუშაო სხვადასხვა მიმართულებით, როგორც უკვე აღნიშნეთ, როგორც საჯარო, ასევე კერძო მიმართულებით და მე მინდა რომ ვისაუბროთ ამ თემაზე არაერთ გზის, ეს სიყვარულით სავსე გაჟღინთული, სიყვარულით გაჟღენთილი ნამდვილად ორგანიზაცია, რომელიც სულ რაღაც 1 წლის და დარწმუნებული ვარ საომავლოდ ბევრი რამ გვექნება შესაძლებელი და შედეგებზეც ორიენტირებული ვიქნებით არა მხოლოდ ჩვენ გადაცემაში, არამედ ეთერს გარეთაც. ამიტომ მე მინდა რომ კიდევ რამდენიმე მიმართულება მიმოვიხილოთ თქვენი, მე როგორც ვიცი, Women for Tomorrow's ფედერაციაში ხართ ასევე გაერთიანებული, ამ მიმართულებასაც მოვიკითხავთ, თუმცა მანამდე 100-ზე მეტი სტატიის ავტორი ბრძანდებით. რას უკავშირდებოდა თქვენი სტატია განათლების მიმართულებას, კვლავ თუ თქვენი ცხოვრებისეული გამოცდილების სხვადასხვა სამსახურის ასახავს?
სხვადასხვა სფეროს უკავშირდება. მათ შორის განათლებასაც ეს ძირითადად არის პროფესიული ტიპის სტატიები. მაგალითად გეტყვით, რომ ლიზინგის თემაზე ვიყავი საინფორმაციო ბიულეტენის გამომცემელი და რედაქტორი და სტატიების ავტორი. ეს არის 10-15 წლის წინანდელი ამბავი, როდესაც ლიზინგი საერთოდ არ ვიცოდით რა იყო, ხო? იგივე მაგალითად კორპორაციული მართვა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის ეკონომიკური განვითარებისთვის ქვეყნის, იმიტომ რომ ეს უკავშირდება პირდაპირ გამჭვირვალობას, სანდოობას, ხო, კომპანიისა და არა მარტო კომპანიის, არამედ ზოგადად ბაზარზე ქვეყნის მასშტაბით, ასე ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანია. ხო, აი კორპორაციულ მართვაზეც მქონდა ძალიან ბევრი სტატია, მარკეტინგის თემაზე, მომხმარებლობა და ვთქვათ, მისი გამოწვევები, ხო, რა არის მოხმარება, რა არის მომხმარებლობა, რა გამოწვევები აქვს მას. სხვადასხვა ტიპის სტატიები. და კიდევ აგრძელებთ სამიმართულებით ალბათ. ამჟამად გამოგიწყდებით, რომ მაქვს ბლოგი, ლეტერატოს ბლოგი, სადაც ესე პერიოდულად ვწერ ხოლმე იმ გამოცდილების შესახებ, რომელიც მაქვს. ძალიან მინდა რომ ეს გაუზიარო, რაც შეიძლება ბევრს, ეს ისეთი საქმეა, რომ რა ვიცი, ვფიქრობ, ყოველთვის სასარგებლო იქნება, თუ კი რაღაცას მაინც თავისას აიღებს და გამოიყენებს, ასე ვთქვათ, ბავშვებთან ურთიერთობაში, განათლებისთვის, თუ რა ის. თამარი ყოველთვის ბავშვებთან ურთიერთობაზე მიდის და ეს არის მისი საყვარელი თემა. ლიტერატურა აერთიანებს სწორედ აი ამ დიდ პოზიტიურ ბურთს, რომელიც დღეს უკვე ჩვენ სტუდიაშია და უღმესი მადლობა. თქვენ ამისთვის ძალიან მნიშვნელოვან საკითხს შევეხეთ ეთერს გარეთ. ბავშვი კომპიუტერთან ზის. აი ეს ფრაზა ძალიან მნიშვნელოვანია, მინდა ჩვენს მაყურებელსაც გაუზიაროთ თქვენი შეხედულება ამ მიმართულებასთან და როგორ უნდა ჩამოყალიბდეს ისე რომ ნორმაში იყოს და სასარგებლოდ იქცეს კომპიუტერი. იცით რა არის, ცოტა თუ განვაზოგადებთ ამას ყველაფერს, მივხვდებით რომ არაფერი ახალი არ არის ჩვენ სამყაროში. ხო, აი მაგალითად პლატონი, უბრალოდ სოკრატე ახსენებს ეგვიპტელ ქურუმს, რომელიც არის შეწუხებული იმით, რომ დამწერლობა ადამიანებს მეხსიერებას წაართმევს. და ადამიანებს აღარ ექნებათ იმის უნარი, რომ დაიმახსოვრონ დიდი მოცულობის ინფორმაცია და ძალიან მაგონებს ეს სიტუაცია, რაც ახლა ჩვენს გარშემო ხდება, აი ზუსტად იმას, რომ აი კომპიუტერთან ბავშვი ატარებს ძალიან ბევრ დროს და ეს ყველაფერი იმას ხელს შეუშლის, რომ განვითარდეს, უნარები ჰქონდეს შესაბამისი და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, მე ზომიერების მომხრე ვარ და ვთვლი, რომ დიდი დოზით არაფერი არ ვარგა, მათ შორის კომპიუტერის, მაგრამ ახლა ტექნოლოგიებს შევეწინააღმდეგოთ 21 საუკუნეში, ეს იგივეა, რომ აი როგორც გითხარით, მე მგონი ეთერს მიღმა, რომ აი გუტენბერგის ეპოქაში, მე-15 საუკუნეში წიგნები გამოგვეგლიჯა, ვთქვათ, იმ პრივილეგირებული კლასისგან, ვინც ვთქვათ, ვისაც ჰქონდა ხელმისაწვდომობა ამ წიგნებთან და გვეთქვა, რომ არა, ეს ძალიან ცუდია, ხო? დაახლოებით იგივეა. აქ ძალიან მნიშვნელოვანია, რამდენად სწორად ვახერხებთ ჩვენ ამ ტექნოლოგიების გამოყენებას. მაგალითად მე ჩემ ბავშვებს ვეუბნები ძალიან ხშირად, რომ აი ესეთი სავარჯიშო გქონდა ზუსტად ამას წინათ, მოდით ვნახოთ სიტყვა განათლება, ხო, როგორ გამოიყურება ინტერნეტში და როგორ გამოიყურება სიტყვა განათლება? მოძებნეთ ქართულად განათლება და აღმოვაჩინეთ, რომ არის 14 გვერდი განათლების თემაზე Google სისტემაში და მე ჩავწერეთ ინგლისურად და აღმოვაჩინეთ, რომ არის 2.5-ჯერ მეტი. ხო, რესურსი. და ესე იგი ინფორმაცია უკვე არის ძალიან დიდი და ვრცელი. ერთი საკითხია, რამდენად კარგად შეგვიძლია რომ ერთმანეთში კონკურენტულ მდგომარეობაში მყოფი ინფორმაცია სწორედ შევარჩიოთ, იმიტომ რომ ჩვენ ერგონომიულები უნდა ვიყოთ, არ გვაქვს იმის დრო რომ სრულად წავიკითხოთ, ხო? ყველაფერი ის, რაც განათლებაზე წერია, ავირჩიოთ ხარისხიანი ინფორმაცია, ავირჩიოთ ობიექტურობასთან ყველაზე ახლოს მყოფი ინფორმაცია, ყველაზე ვრცელი ინფორმაცია, რომელიც საკითხს ამომწურავად მიმოიხილავს და აი ამ დაუშვათ ამ კრიტერიუმებზე დაყრდნობით, გააჩნია ამოცანა რა არის და რა მიზნები გვაქვს, ხო? მოვიპოვოთ ეს ინფორმაცია. ხო, ეს უკვე არის სხვა უნარები, ეს ის კი არ არის, რომ ჩვენ ვთქვათ, დავიზეპიროთ რაღაც, ბოლო-ბოლო რას გვაძლევს ეს დაზეპირება, ხო? როდესაც ხელმისაწვდომია უკვე. მიდგომა არის ძალიან მნიშვნელოვანი ცხადია და თქო სწორედ აი ეს მიდგომა და ეს სწორი ხედვა და სწორ გზაზე სიარული ძალიან ბევრი ადამიანისთვის, რომელსაც ლიტერატურა აერთიანებს, იქნება შედეგიანი და მე დარწმუნებული ვარ, რომ არაერთი თქვენი მოსწავლე იქნება სამომავლოდ უკვე ჩვენი სტუმარიც. თამარ, მე მინდა პირობა დავიტოვო, რომ არაერთხელ იქნებით ჩვენ სტუდიაში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საკითხი დაგვრჩა, მიმოსახილი და კიდევ განსარჩევი, თქვენ არა მხოლოდ თქვენი პროფესიული მიმართულებით, არამედ მხოლოდ
ლიტერატურის ფარგლებშიც კი, დაგჭირდა ძალიან ბევრი საკითხი განსახილველი, რომელსაც ვიმედოვნებ, რომ მალე განვიხილავთ კიდეც. უღრმესი მადლობა ამ პოზიტიური აურისთვის, ამ მნიშვნელოვანი ინფორმაციისთვის და ძალიან საინტერესო დიალოგისთვის. ფსიქოლოგიურ მიმართულებასაც, რომელსაც მარკეტინგი პრინციპში მოიცავს, მაინც აუცილებლად უნდა დაუბრუნდეთ და ამას უკვე საომლოდ განვიხილავთ. თამარ რაზმაძე, ლიტერატურის აზროვნების აკადემია მოზარდებისთვის მფლობელი და დირექტორი, დამფუძნებელი, სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივის სხვა მრავალი რეგალიის ავტორიც გახლავთ თამარი, რომელსაც შემდეგ მოვიძიებთ და მოვიკითხავთ კიდევ დანარჩენ გადაცემებში, რომლის აუცილებელი პირობა უკვე ჩამოვართვით, რომ მობრძანდება და კიდევ გვექნება მსგავსი საინტერესო დიალოგი მასთან. შესაბამისად, ეს იყო დღეს ჩვენი ნარატივი. ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11 საათზე მორიგი აქტუალური და მნიშვნელოვანი საკითხების განსახილველად. საინტერესო სამშაბათს გისურვებთ ბედნიერად.